რესპუბლიკური პარტიის ლიდერი ხათუნა სამნიძია პირდაპირ ეთერში და მე შევეცდები რომ სწორედ მისგან გავიგოთ იმ ადამიანება ვინც ბევრი რამ ვერ გაიგო და ვისაც რებუსული მოგვეჩვენა შეხვედრის დეტალები. მადლობა ქალბატონო ხათუნა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ მზადდებოდით ერთ-ერთი მონაწილე იმ 1 საათიანი შეხვედრის რომელიც გაიმართა გუშინ პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის კარზე. თუ შეიძლება განგვიმარტოთ უფრო მეტად, უფრო დეტალურად რა მოხდა გუშინ? ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა დამიჯერეთ ამ შეხვედრამდე რაც იყო იმაზე კიდევ უფრო მეტი. პირველი, რჩებით კოალიციაში რესპუბლიკელები თუ არა? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. გუშინ, როგორც თავიდანვე აღნიშნეთ, დილით პრემიერის განცხადებამ ბევრი კითხვა წარმოშვა, მოულოდნელად შეიცვალა პოლიტიკური გარემო და დაიძაბა და სწორედ ეს იყო საფუძველი ჩვენი წინადადების, რომ შევხვედროდით რესპუბლიკელები პრემიერს და უფრო მეტი სიცხადე შეგვეტანა ამ საკითხში. პრემიერის განცხადებამ მოულოდნელი იყო, ეს იყო მეორე განცხადება ამ პროცესების შემდეგ, თორსა პირველ განცხადება მოვისმინეთ, რომელიც იყო ხაზგასმა იმაზე, რომ თოფაძის განცხადებები იყო წინააღმდეგობაში კოალიციურ ხაზთან, ის ჩირცხებდა არა მხოლოდ ერთ პარტიას, არამედ მთელ კოალიციას, ხოლო გუშინდელმა განცხადებამ უკვე საკითხები გააჩინა და კარგია, რომ ამ ფონზე გუშინვე შედგა შეხვედრა, მიუხედავად იმისა, რომ დაძაბულ ფონზე დაიგეგმა შეხვედრა, მიუხედავად ამისა შეხვედრა იყო საკმაოდ საქმიანი, შვიდ გარემოში ვისაუბრეთ ამ პრობლემებზე. ჩვენ რესპუბლიკური პარტიის ლიდერები შევხვდით კოალიციის ლიდერს, პარტია ქართული ოცნების ლიდერს და ბუნებრივია საკითხები შეეხო როგორც გუშინდელ განცხადებას ამ თელ ამ პროცესს, ასევე სამომავლო თანამშრომლობას. კითხვები რომ უფრო მეტია დღეს ვიდრე გუშინ მე არ მიკვირს, იმიტომ რომ გუშინ მხოლოდ ერთი კითხვა ისმოდა, მე ერთი კითხვა მისმოდა ყოველ შემთხვევაში, რჩებოდა თუ არა რესპუბლიკური პარტია კოალიციაში, თუმცა ამ საკითხის საფუძველი არგუმენტები მე არ მომისმენია, იყო უფრო მეტად სპეკულაციები. რაც შეეხება დღევანდელ დღეს გუშინდელმა ჩვენმა განცხადებებს შეკითხვები წარმოშვა, ჩვენ მზად ვართ ამ შეკითხვებს უპასუხოთ, ვისაუბროთ უფრო მეტი თუ რა შეიძლება და კი ბატონო ვილაპარაკოთ ამ კი ბატონო, ანუ რესპუბლიკელები რჩებით კოალიციაში, კონკრეტული პასუხი რომ მივიღოთ. რესპუბლიკელები გუშინ ჩვენ არ გვისაუბრია ამაზე, რჩებიან რესპუბლიკელები კოალიციაში თუ არა, ჩვენ ვისაუბრეთ მომავალ თანამშრომლობაზე. დღეს ჩვენ ვართ პარტნიორ რეჟიმში და გუშინ გამოითქვა მსაუბა, არად ყარია ჩვენ პრემიერი იმ მოსაზრებაში, რომ რესპუბლიკელებს და პარტია ქართულ ოცნებას შორის უნდა შედგეს სტრატეგიული თანამშრომლობა, ჩვენ უნდა ვითანამშრომლოთ მომავალში და სწორედ გუშინ დაიწყოთ მოლაპარაკებები იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს ორპარტიული შეთანხმება და როგორი უნდა იყოს ქალბატონო ხათუნა. კი ბატონო, მაგრამ რას ნიშნავს სტრატეგიული პარტნიორობა და რატომ გიჭირთ რომ მიპასუხოთ რჩებით ან არ რჩებით? აი გადაგაქვთ სიტყვები. რჩებით კოალიციაში თუ საუბრობთ სამომავლო სტრატეგიულ თანამშრომლობაზე, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ დღეს კოალიციურ რეჟიმში, სწორედ კოალიციურ რეჟიმში ვაგრძელებთ თანამშრომლობას და ამ რეჟიმში უკვე თქვენთვის ახალი არ იქნება ჩემგან რომ გაიგოთ ისე სიტყვები, როგორიც არის კოალიციის ეფექტურობა, ევროპული გზა, გაევროპებული კოალიცია. სწორედ ეს არის პირველი ნაბიჯი იმისკენ, რომ კოალიცია გახდეს უფრო ევროპული, ჩვენ გვჭირდება შეთანხმებები. ასეთ შეთანხმებებზე დაიწყეთ საუბარი, საუბარ გამოვთქვით, გუშინ დაიწყეთ სწორედ ამ თემაზე საუბარი, რომ შევხვდეთ და დავდოთ ხელშეკრულება, შეთანხმება ორ პარტიას შორის, თუ როგორი უნდა იყოს ჩვენი თანხმება. და რას ნიშნავს ეს ხელშეკრულება? რას ნიშნავს ეს ხელშეკრულება, ქალბატონო ხათუნა? ეს არის პრინციპულ საკითხებზე. რა, ევროპული ახსენეთ სიტყვა? ანუ თქვენ უარს ამბობთ იყოთ კოალიციაში სტალინის სურათებთან ერთად? მოდით პირდაპირ მიპასუხეთ. ანუ რადგან ხას უსვამთ ამ ევროატლანტიკურ არჩევანს? კონკრეტულად ჩემს განცხადებაში ევროპულ კოალიციაზე მე ვგულისხმობდი, რა თქმა უნდა, ევროპული ტიპის კოალიციას და არა მხოლოდ ევროპულ არჩევანს, რომელიც უკვე გაკეთებული აქვს კოალიციას და სამომავლოდაც დღევანდელ განცხადებაში ეს ისმოდა პრემიერ-მინისტრისგან. მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ჩვეულებრივ ევროპული კოალიციებს აქვთ შეთანხმებები პარტიებს შორის, სადაც კაფიოდ არის გაწერილი თითოეული პარტიის პოზიცია, შეხედულება პრინციპულ საკითხებზე, ხედვები პარტიების და ეს საჯაროდ არის ცნობილი ამორჩევლისთვის და საზოგადოებისთვის. სწორედ ასეთი ტიპის შეთანხმებაზე დაიწყეთ ჩვენ საუბარი. ჩვენ გვინდა
ფორმალიზება მოხდეს კოალიციის და პარტიულ საქმეებზე. პირველად მიწევს რესპუბლიკელებისთვის თხოვნა პირდაპირ ეთერში ჩემი ამდენწლიანი ჟურნალისტიკის განმავლობაში, ჟურნალისტობის განმავლობაში, რომ იყოთ კონკრეტულები, იმიტომ რომ ყოველთვის ცნობილი კარგი რესპონდენტები არიან რესპუბლიკელები და ეს ორი დღეა ცოტა ბუნდოვანი არის თქვენი პასუხი. ანუ თქვენ რჩებით კოალიციაში, თქვენ იქნებით ევროპული ტიპის კოალიცია, მაგრამ რა უყოთ გოგი თოფაძეს, რა უყოთ გოგი თოფაძის საყვარელ სტალინის სურათებს და მითხარით პირდაპირ ეს ევროპული კოალიცია მოიცავს თუ არა თავის თავში თქვენს გვერდით გოგი თოფაძესაც ამ კოალიციაში? ჩვენ გუშინ შევხვდით პარტია ქართული ოცნების ლიდერს. ჩვენ ქონდა გუშინ ორ პარტიას შორის შეთანხმება. რესპუბლიკელები საუბრობდით ჩვენს ხედვებზე, ქართული ოცნების პარტია, ქართული ოცნების ლიდერი საუბრობდა თავის ხედვებზე. ის არის მყარი იმაში, რომ ჩვენ ორმა პარტიამ უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტრატეგიულ თანამშრომლობაზე. ორ პარტიას შორის თანამშრომლობაზე იყო გუშინ საუბარი და დღეს არის ჩვენი განხილვის თემა ეს. თუ როგორი იქნება ეს შეთანხმება, ეს არის უახლოესი დღეების თემა. ჩვენ შევთანხმდებით კონკრეტულ ხედვებზე, კონკრეტულ საკითხებზე, სტრატეგიულ თემებზე, როგორი უნდა იყოს რესპუბლიკელი პარტიის ხედვა, როგორი არის ქართული ოცნების ხედვა და რაზე ვთანხმდებით. ეს შეთანხმება არის მხოლოდ დასაწყისი. როგორი იქნება შევთანხმდებით თუ არა, ამას გვიჩვენებს პროცესი. ეს არის პოლიტიკური პროცესი. ანუ ჯერჯერობით არაფრის თქმა კონკრეტულად არ შეიძლება. რაზეც საუბარი არის მხოლოდ ორ პარტიას. აჰა, გასაგები. მე საუბრობ კონკრეტულად ორი პარტიის შეთანხმებაზე, რომელიც იყო გუშინდელი საკითხი. დღეს პრემიერმა გააკეთა განცხადება, რომ ორპარტიული შეთანხმება, ორ მხრივი შეთანხმების შემდეგ, რა თქმა უნდა, თუ რჩებით კოალიციურ რეჟიმში 2016 წლის არჩევნებისთვის და ესეთია მოლოდინი, ჩვენ ამ ორპარტიულ შეთანხმებას, ორ მხრივ შეთანხმებას განვიხილავთ. გასაგებია. მრავალპარტიულ ფორმატში. ქალბატონო ხათუნა, ვერავის ვერ დააჯერებთ. მაგრამ საუბრობთ ორი პარტიის შეთანხმებაზე. კი ბატონო, ვერავის ვერ დააჯერებთ, მათ შორის მე ძალიან გამიჭირდება იმის დააჯერება, რომ გუშინდელ 1 საათიან შეხვედრაზე არ დადგა. არა, სხვა რამეს გეუბნებით, არ დადგა და უშუალოდ გოგი თოფაძის და მრეწველების საკითხი. ეს ძალიან რთულად დასაჯერებელია. თქვენ ორპარტიულ შეთანხმებაში ძალიან სამწუხაროა. თქვენ ორპარტიულ შეთანხმებაში თქვენ გულისხმობთ თუ არა იმასაც, რომ კოალიციაში, ევროპულ კოალიციაში, როგორც თქვენ ამბობთ, იქნება თოფაძე და მრეწველები? მიპასუხეთ თუ შეიძლება. კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, ჩვენ საუბრობთ ორპარტიულ შეთანხმებაზე. დღეს ხაზი გაუსმა პრემიერმა, რომ მისი პარტია, ქართული ოცნების პარტია, ქართული პარტია ქართულ ოცნებაში მოსალოდნელია განახლების პროცესი. ეს არის ჩვეულებრივი პროცესი. ყველა პარტია უნდა გადიოდეს განახლების პროცესს და ეს პროცესი რესპუბლიკურ პარტიაშიც მიმდინარეობს. ჩვენ მზად ვართ, ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ, რომ კვირიკაშვილის ქართული ოცნება, ქართულ ოცნებასთან ერთად ვისაუბროთ სამომავლო სტრატეგიულ თანამშრომლობაზე. ეს ნიშნავს მათ შორის იმას, რომ გამოკვეთილი უნდა გქონდეს ამ შეთანხმებას ორიენტაცია, როგორია ჩვენი, რა არის ჩვენი გზა, საერთაშორისო მიმართულებები, დასავლური არჩევანი. ეს ყველაფერი განაპირობებს იმას, რომ ორი პარტიის შეთანხმება, რომ თუ ეს შედგება და გვეცოდნება კონკრეტიკა, ამ შეთანხმებით უკვე მრავალპარტიულ ფორმატშიც ვისაუბრებთ. კი ბატონო, გავიგებ. ანუ უფრო მრავალპარტიულ. თუ ეს შედგება, თქვენც ახსენეთ ეხლა სიტყვა, თუ ანუ არის შანსი, რომ ეს შეთანხმება უბრალოდ ვერ შედგეს? თუ დაუშვათ ამ სამეფო კარის თამაშების რეჟისორი, გადაწყვეტს, რომ იქ მაინც და მაინც უნდა იყოს გოგი თოფაძე სტალინის სურათებით. მე ამას შემთხვევით არ ვახსენებ, თქვენ საგარეო კურსზე და ორიენტაციაზე აკეთებთ ხო ეხა პირდაპირ განცხადებებს ამ დღეებში და შესაბამისად თუ შეთანხმება შედგეს, ეს რას ნიშნავს? შეიძლება ჩავარდეს? შეთანხმება და პროცესი თავისთავად ნიშნავს, რომ ეს არის პროცესი და ამაზე უნდა დავიწყოთ მუშაობა. გარანტია, რომ როგორი იქნება შეთანხმება, რაში ნარცის იქნება, რა თქმა უნდა, არასერიოზულია ახლა ამაზე ლაპარაკი დღესვე, რომ გუშინ გამოითქვა მსაუბრად, ჩვენ ვართ მზად, ჩვენ ვართ დარწმუნებული იმაში, რომ ორი პარტია, ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია, უნდა თანამშრომლობდნენ სამომავლოდ, სტრატეგიული თანამშრომლობა დაფიქსირდა და მზაობა ამისთვის. როგორც კი დავიწყებთ შეთანხმებაზე საუბარს, რა თქმა უნდა, ეს არის პროცესი და დავინახავთ, რაზე თანხმდება ეს ორი პარტია, ან რაზე ვერა. ამიტომ დღეს საუბარება აუცილებლად შედგება შეთანხმება და უახლოეს დღეებში, რა თქმა უნდა, არ იქნება სწორი საკითხი. კი ბატონო, ქალბატონო ხათუნა, თქვენ ბძანეთ ეგან, რომ თქვენ წარმოგეშვათ. კი ბატონო, თქვენ წარმოგეშვათ შეკითხვები პრემიერის მეორე განცხადებაზე, რომელიც გავრცელდა გუშინ. აქ იყო პირდაპირ საუბარი, მოდით მე თავს უფლებას მივცემ, თითის დაქნევა იყო ერთგვარი თავდაცვის მინისტრისთვის. იქ იყო პირდაპირ საუბარი თავდაცვის მინისტრზე. თუ შეგიძლიათ მითხრათ, რა შეკითხვები გაგიჩნდათ თქვენ?
თქვენ პრემიერ მინისტრთან გუშინ და რატომ მოითხოვეთ ეს შეხვედრა? კითხვით, ის შეკითხვები გაჩნდა ამ განცხადების შემდეგ, იმიტომ რომ ის იყო მოულოდნელი. პირველი განცხადების შემდეგ პრემიერს ჰქონდა გარკვეული პოზიციები თავდაცვის მინისტრთან დაკავშირებით. ჩვენ ეს შეკითხვები დავსვით, მოვისმინეთ პოზიციები, დავაფიქსირეთ საკუთარი პოზიციაც. იყო საკითხები მათ შორის თავდაცვის მინისტრთან დაკავშირებით, რაზეც ვერ დავეთანხმეთ, არ დავეთანხმეთ ერთმანეთს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვერ შევძლებდით ყველაპარაკა სამომავლო თანამშრომლობაზე. ჩვენ არ დავეთანხმეთ ერთმანეთს. რაში არ დავეთანხმეთ? საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ამან ხელი არ შეუშალა, რომ გვესაუბრა სამომავლო თანამშრომლობაზე. ეს ძალიან საინტერესო განცხადება. რაში არ დაეთანხმეთ შეკითხვებში? რაში არ დაეთანხმეთ ერთმანეთს თავდაცვის მინისტრს? რაც არის გასმული განცხადებაში, ნება მიბოძეთ, ნება მომეცით შიდა საუბრებიზე, ეხა საჯაროდ განცხადება. კი ბატონო, მაშინ ასეთ კითხვას დაგისვამ. საუბარის საკითხი, რომელზეც შევთანხმდით გუშინ. მაშინ ასეთ კითხვას დაგისვამ. ვიდრე შედგებოდა ეს შეკითხვა და მით უმეტეს თქვენ ეხლა ბძანეთ თეთერში, მე ეს პირველად გავიგე, რომ იყო დაუშვა თავდაცვის მინისტრთან დაკავშირებით საკითხი რაღაც, რომელზეც ვერ შეთანხმდით თქვენ და კვირიკაშვილი, ვიდრე გუშინდელი შეხვედრა შედგებოდა. რესპუბლიკელები განიხილავდნენ თუ არა, რომ შესაძლებელი იყო მათ დაეტოვებინათ კოალიცია და თინა ხიდაშეს დაეტოვებინათ თანამდებობა. მით უმეტესო პროკურატურაში მიდის გამოძიება. დიახ. თუ შეიძლება ხაზი მინდა გაუსვა, მე მგონი არასწორად გავუგეთ ერთმანეთს. პროკურატურაში გამოძიება დამთავრდება ძალიან მალე და დარწმუნებული ვარ, ესეთი გამოძიების შედეგი იქნება ისეთი, რომელიც ყველა შეკითხვას პასუხს გასცემს და მე ვნახოთ, როგორ ისაუბრებს მაგალითად გოგი თოფაძე თავისი განცხადებებით. რაც შეეხება ჩვენ შეკითხვებს, შეკითხვები არ ეხებოდა არავითარ შემთხვევაში იმ ტიპის შეკითხვებს, რაც მე მოვისმინე გუშინ საზოგადოებიდან, ჟურნალისტებიდან გადადგება თუ არა თინა ხიდაშელი. საუბარი ამ თემაზე არ ყოფილა, საუბარი იყო მხოლოდ იმ ნაწილზე, იმ კონკრეტულ საკითხებზე, რაც მოცემული იყო განცხადებაში. საუბარი გადადგომაზე, კოალიციის დატოვებაზე შეხვედრის დროს არ ყოფილა. ანუ საუბარი იყო იმაზე, რომ ჯარის პოლიტიზირება არ შეიძლება, ან სავარაუდო ცვლილებებზე და ეს იყო ის საკითხები, რაშიც შეთანხმება თქვენი ვერ მოხდა პრემიერ. და არა ცვლილებებზე მთავრობაში. კი ბატონო, და ვიდრე დაგემშვიდობებით კიდევ ერთი კითხვა. მთავარი შეკითხვა გუშინ. კი ბატონო, და ვიდრე დაგემშვიდობებით კიდევ ერთი კითხვა. თქვენ მიიღეთ უკაცავად თქვენს თავში თუ ფიქრობთ დით რესპუბლიკელები, არ ვიცი ახლა რამდენად ინფანტილური შეიძლება იყოს ეს ჩემი შეკითხვა პირდაპირ ეთერში, ამაზე რამდენად მიპასუხებთ, მაგრამ გუშინდელ შეხვედრამდე რესპუბლიკური პარტია თუ განიხილავდა, რომ დაეტოვებინა კოალიცია, თუ კი არ დასრულდებოდა ან არ წარიმართებოდა პრემიერთან შეხვედრა ისე, როგორც თქვენ გინდოდათ? რესპუბლიკურმა პარტიამ კოალიციაში იყოს თუ არა გადაწყვეტება მიიღო 2012 წელს. მას შემდეგ რესპუბლიკურ პარტიაში, რა თქმა უნდა, საუბარი ჩვენს კოალიციურ თანამშრომლობაზე, როგორი უნდა იყოს კოალიცია, როგორი უნდა იყოს ჩვენი როლი, რა პასუხისმგებლობები უნდა გქონდეს ამ კოალიციაში, მით უმეტეს ასევე სამომავლოდ კოალიციაში ვრჩებით, ამ თემებზე რესპუბლიკურ პარტიაში მუდმივად ვრჩელობთ და მუდმივად არის ამაზე კამათით საუბარიც და გადაწყვეტლების მიღება. მაგრამ გადაწყვეტილება, როგორც ასეთი, ვრჩებით თუ არა, ეს საკითხი პარტიის შიგნით არ დამდგარა და არ განგვიხილავს. ჩვენ მოლოდინი გუშინდელი შეხვედრის დროს იყო სწორედ ის, რომ ჩვენ შევძლებდით სიცხადე შეგვეტანა საკითხებში. ამიტომაც მთელი დღის განმავლობაში ჩვენ, მიუხედავად იმისა, რომ კითხვები გაგუჩნდა პრემიერის განცხადებაზე, შეფასებებს არ ვაკეთებდით. თავი შევიკავით შეფასებებზე, რომელიც დარწმუნებული ვარ რესპუბლიკელებისგან იქნებოდა კრიტიკული და მკაცრი, რომ არ შეგვეკავებინა თავი, მაგრამ არ ვიცოდით რა ვითარება იყო. გვინდოდა სიცხადე შეგვეტანა და სწორედ ესეთი მოლოდინით წავედით ჩვენ პრემიერთან შეხვედრაზე და ესეთივე შედეგით დასრულდა ჩვენი შეხვედრა. სიცხადე შევიტანეთ, დავაფიქსირეთ პოზიციები, იყო საკითხები, რაზეც არ დავეთანხმეთ ერთმანეთს, ვერ დავეთანხმეთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვისაუბრეთ ჩვენ სამომავლო სტრატეგიაზე. ანუ ერთადერთი საკითხი, რაზეც თქვენ და პრემიერი არ დაეთანხმეთ ერთმანეთს, იყო თინა ხიდაშელის საკითხი, ქალბატონო ხატუნა. განცხადებაში მოყვანილი საკითხები თავდაცვის მინისტრთან დაკავშირებით, რაზეც ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია. კი ბატონო. და ამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი, თუ როგორი უნდა იყოს თანამშრომლობა ორ პარტიას შორის ამ ეტაპზე. უახლოეს დღეებში ჩვენ დავიწყებთ უკვე მოლაპარაკებებს კონკრეტულად ამ შეთანხმების შინაარსზე და იმედს გამოთქვა, რომ ძალიან მალე ეს შეთანხმება შეიძლება. ქალბატონო ხათუნა, კიდევ უნდა მოვასწრო ორი კითხვა. გარანტია მიიღეთ, რომ თინა ხიდაშელი ამ სკანდალის ჩაცხრობის შემდეგაც დარჩება თავდაცვის მინისტრად? გუშინ ეწერა ფეისბუქზე
Facebook-ზე ძალიან ბევრი მოსაზრება წავიკითხე, ერთ-ერთი ეკუთვნოდა ბაკურ ბაკურაძეს, დიზაინერს, რომელმაც თქვა, რომ თინა ხიდაშელის საბედისწერო არჩევანიო, ანუ რუსთავიორის ეთერში გამოსვლასთან მიდიოდა ამ სტატუსის კვალი. რისი თქმა მინდა? თქვენ მიიღეთ იმის გარანტია, რომ ეს სკანდალი გადაივლის, მაგრამ ხიდაშელი ეხლაც და მომავალ მინისტრთა კაბინეტშიც კვლავ იქნება თავდაცვის მინისტრი? თემა დარჩება თუ არა, თინა დარჩებოდა თუ არა თავდაცვის მინისტრის თავის პოზიციაზე, არც კი დასმულა, ეს არ იყო განხილვის თემა. გუშინ ჩვენ არ გვისაუბრებენ იმაზე, დარჩებოდა თუ არა თინა თანამდებობაზე და გადადგებოდა თუ არა ის თანამდებობაზე. ეს არ იყო შეხვედრის თემა და არც იყო ჩვენი მოლოდინი. ეს შეკითხვები გაჩნდა საზოგადოებაში, რომელსაც არგუმენტები და საფუძველი მე ვერ დავინახე. სხვა ტიპის შეფასებებით, შეფასებებით მოვისმინე. ერთი ძირითადი შეკითხვა იყო, დარჩება თუ არა რესპუბლიკური პარტია კოალიციაში, გადადგება თუ არა თინა ხიდაშელი. არ იყო სხვა ტიპის შეკითხვები. დღეს კარგია, რომ შეკითხვები გაჩნდა, როგორი იქნება შეთანხმება. ეს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვართ პოლიტიკურ პროცესში. ეს არ იყო სკანდალი, ეს იყო პროცესი, რომელმაც მიგვიყანა აქამდე, სადაც ვართ და დარწმუნებული ვარ, რომ ამ პროცესში, ამ შეთანხმებაზე საუბრის დროს ჩვენც მივაღწევთ ისეთ შეთანხმებას, რომელიც ამ კოალიციას გახდეს უფრო ეფექტურს და არჩევნებს შეხვდებით სტაბილურ რეჟიმში. და იმაზე ვილაპარაკებთ ამ მრჩეველთან, იმაზე კი არ ვილაპარაკებთ, ხოლმე როგორი იქნება კოალიციის შემადგენლობა, იმ საკითხებზე ვილაპარაკებთ, რომელიც მათთვის ზუსტად ამ თემაზე გადავდივარ ეხლა მე სხვა ჩორის პირდაპირ ეთერში, მაშინ როცა პოლიტიკოსები ერთმანეთში საქმეს არჩევენ ამ წუთებში, მაგალითად თბილისის მერიასთან მიმდინარეობს ერთ-ერთი საპროტესტო აქცია და ძალიან მოკლედ უნდა მიპასუხოთ. ეს იყო ფორმალური შეხვედრა რესპუბლიკურ პარტიასთან გამომდინარე იქიდან, რომ არანაირი რესურსი სახალხო ლეგიტიმაციისა მათ არ აქვს და იძულებულები არიან უკანა კარიდან დარჩნენ ხელისუფლებაში. ეს შეხვედრა მათ დასჭირდათ ერთადერთი მიზნით, რომ სახე შეენარჩუნებინათ ამ ვითარებაში. ცდილობენ შეინარჩუნონ თავისი პარაზიტული ადგილი ბიძინა ივანიშვილის მხრებზე, აცხადებს ექსპერტი გია ხუხაშვილი. არჩევნების საარჩევნო სისტემა ამ დაძაბა რეალურად ყველაფერი, ქალბატონო ხათუნა, და დაგემშვიდობებით ამ კითხვაზე პასუხის შემდეგ. რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო ტემპერატურა გაიზრდება და რა თქმა უნდა, წინასაარჩევნოდ გაცილებით მეტი თემა იქნება. სწორედ ამ მიმართულებითაც, როგორი იქნება კოალიცია, როგორი იქნება როგორი თანამშრომლობენ ერთმანეთთან პოლიტიკური პარტიები, ეს ჩვეულებრივი და ნორმალურია. ამ ვითარებაში ჩვენ უნდა ვეცადოთ, მივიღოთ სწორი გადაწყვეტილებები. ეს ნორმალურია, როცა პოლიტიკური პარტიები საუბრობენ სამომავლო შეთანხმებებზე. პოლიტიკური პარტიების შეთანხმებების და ამ ტიპის გადაწყვეტილებების გარეშე პოლიტიკური პროცესი სწორედ არ წარმოიქმნება, მათ შორის განსაკუთრებით წინასაარჩევნოდ. ამიტომ წინასაარჩევნოდ სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარტიები შევთანხმდეთ და მთავარი პარტია ქართული ოცნება და მეორე პარტია დღეს კოალიციაში რესპუბლიკური პარტია იწყებს სწორედ ამ შეთანხმებაზე საუბარს. წარმატება მინდა გისურვო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მაშასე მან განაცხადა, რომ გუშინდელ შეხვედრაზე იყო საკითხები, რომელზეც ისინი არ ეთანხმებოდნენ და პირიქით პრემიერი არ ეთანხმებოდა რესპუბლიკელებს, და ეს საკითხი განსაკუთრებით, რომელზეც შეთანხმება მათ შორის არ იყო, ეხებოდა თავდაცვის მინისტრ ხათუნა სამნიძემ თქვა, რომ დამთავრდება პროკურატურაში გამოძიება და მე ვნახოთ, როგორ ისაუბრებს გოგი თოფაძე. ასევე ის ამბობს, რომ ჯერჯერობით შეთანხმება, რომელზეც გუშინ გაკეთ და განცხადებები ორ პარტიულ თანამშრომლობას შორის მუშაობის პროცესშია და მხოლოდ ახლა იწყება.